მოგესალმებით შემოკარგებო, ჩემი არხის სტუმრებო და ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ პირდაპირი ჩართვები, რომელიც ხშირად ხდება ხოლმე ჩვენს პირდაპირ ეთერში, კითხვა-პასუხის რეჟიმში. აგრეთვე არ გამოგრჩეთ საჯარო, თქვენ ასე არ გამოგრჩებათ საჯარო, ტაროს საჯარო გაშლები, რომელიც ასევე ხშირად იდება ტაროს არხზე. დღეს მინდა გავაგრძელო თემა, ასე ვთქვათ, დაოჯახების თემა. დაოჯახების. ხო, და ასე დავსავ შეკითხვა. სერიოზულად ფიქრობს თქვენზე? ანუ სერიოზული ურთიერთობა აქვს თქვენთან? დიდაბა, შევეკითხოთ, რას ვიპასუხებს ტარო იმ დროს, როცა ჩვენ ამაზე პასუხი არ გაგვაჩნია? ვნერვიულობთ, როგორ იქნება ეს ურთიერთობა, როგორ წარიმართება, რა აქვს გულში, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, ხომ გაინტერესებთ? ხო, და რაც თქვენ არიცით, ძალიან ხშირად ეს უკვე ტარო ფლობს ამ ინფორმაციას. ვნახოთ აბა, დავუსვათ ტაროს ასეთი შეკითხვა ჩვენ. როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? სერიოზულად ფიქრობს თქვენზე? ეს პირველი შეკითხვა ეს იქნება და ზოგადად ეს ეხება დაოჯახების თემას. პირველი სერიოზულად ფიქრობს თქვენზე. აბა, ნახოთ, რამდენად სერიოზულად ფიქრობს თქვენზე. მეორე, თქვენი შინაგანი სამყარო, რასაც ვერ აცნობიერებთ ამ ეტაპზე. ესე იგი, რა ხდება, რატომ მიქცევით ასე? ზოგჯერ ვაკეთებთ ხოლმე რაღაცას, რომ რასაც ვერ ვხვდებით, რატომ ვაკეთებთ ამას? გესმით? აი, ეს არის შინაგანი ხმა, რასაც ვერ აცნობიერებთ. მესამე, გარეგნული ზეგავლენა, რასაც აცნობიერებთ. მეოთხე, რა არის აუცილებელი სასურველი შედეგის მისაღებად? მეოთხე და მეხუთე, გამოსავალი. ვნახოთ აბა, რა გამოსავალია. რას გვთავაზობს ტარო, ხო? პირველი, სერიოზულად ფიქრობს თქვენზე, ანუ რამდენად არის თქვენს მიმართ, ესე იგი, სერიოზულად განწყობილი მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ის ძალიან ლაღად გრძნობს თავს თქვენთან მიმართებაში, არის გამარჯვებული, ბედნიერი და კმაყოფილი. როი თქვენ აი დღევანდელი დღით ცხოვრობს, სამყაროს თავაზობს მას ბედნიერებას და როი თქვენ მთლიანად იღებს ამ ბედნიერებას თქვენგან. თქვენ ხართ იმ ბედნიერების წყარო, როი თქვენ მისთვის რა ბედნიერებაშიც ახლა დღეს ის იმყოფება და ძალიან მშვენივრად გრძნობს თავს. მეორე, თქვენი შინაგანი სამყარო, რასაც ვერ აცნობიერებთ. თქვენი შინაგანი სამყარო ჩემო კარგო, აი ასეთია, რაღაც ჩაკეტილი ხართ ჩემო კარგო თქვენს გრძნობებში, თქვენს ემოციებში. და სამყარო თქვენგან ითხოვს, რომ იცით რა არის, გაახილოთ თვალი იმ დროს, როცა თქვენ უფრო მეტი ნათელი მომავალი გელოდებათ. ნათელი, გესმით? და ამიტომ საჭიროა გამოხვიდეთ ამ ჩარჩოებიდან, რომელშიც იმყოფებით თქვენ. თქვენი წარსულია, თქვენი თუ რაღაც, აი თქვენი არასწორი ფიქრები და შეიძლება ითქვას რაღაცა დღევანდელი, აი რაღაცა შეცდომები, რის აი ამ შეცდომების ყველობაში იმყოფებით თქვენ. და რასაც მე ვამბობ, ხო, ნუ ეხლა თუ ვიზედაც რეზონირდება, ის მიხვდება, რასაც ვამბობ. მესამე, გარეგნული ზეგავლენა, რასაც აცნობიერებთ.
ანუ ეს იყო შინაგანი სულიერ სიღრმეებიდან გრძნობები, რასაც თქვენ ვერაცნობიერებთ. ეს არის გარეგნული ზეგავლენა. გარეგნული ზეგავლენა ასეთია, რომ თქვენ ძალიან თავისუფლად გრძნობთ თავს, ჩემოკარგო და ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, რომ რაღაცა მომენტი არ გაგეპაროთ, რომ თქვენ ჩაიჩეხოთ, გესმით? აქ არის წყვეტა და თქვენი როიტყვენ თავისუფლების მიმართ წურვილი, მაგრამ ხომ ხედავთ, ნახეთ, არის რაღაც ესეთი მომენტი, რომელიც შეიძლება გაგეპაროთ თქვენ ცხოვრებაში, და ეს მომენტი არის სწორედ აი ის, რამაც შეიძლება საბედისწეროდ იმოქმედოს თქვენს მომავალ ცხოვრებაზე. შემდეგ ეს იყო მესამე, მეოთხე ვნახოთ ახლა, რა არის აუცილებელი სასურველი შედეგის მისაღწევად. აბა ვნახოთ, რა არის აუცილებელი. რა არის აუცილებელი? ახლა ამ კარტის მიხედვით მე გეტყვით თქვენ, რომ აქ არიან უფროსი ადამიანები, რომლებიც არ არიან გულგრილი თქვენი, თქვენს მიმართ, ასე ვთქვათ. თქვენს მიმართ არიან კეთილად დამოკიდებულები და თქვენ აუცილებლად, ესე იგი, ისინიც მიდიან კომპრომისზე, მაგრამ თქვენც უნდა დაუგდოთ მათ ყური, თქვენც უნდა წახვიდეთ კომპრომისზე, რომ გაიზიაროთ მათი აზრი, რამდენადაც მათ თქვენთვის ცუდი არ უნდათ. შემდეგ მეხუთე, გამოსავალი რა ხდება აქ? გამოსავალი, ჩემო კარგო, აქ არის მხოლოდ ესეთი რაღაცა, რომ ერთი წამით ამ კარტის მიხედვით თქვენ ეს კარტი გიჩვენებთ, რომ არც ისე მძიმეთ არ არის ცხოვრება, ჩემო კარგო, როგორც თქვენ ამძიმებთ. უბრალოდ უნდა დაინახოთ ცხოვრება ისეთი, როგორიც არის. ესმით? ესე იგი, როგორც აღვნიშნე, უნდა გამოხვიდეთ ამ ჩარჩოებიდან, რაღაც თქვენ ილუზიებიდან, რომ გონიათ, რომ რაღაც ესეა, მაგრამ ისე არ არის. და იცით რა არის? აი, მიიღეთ თქვენი სამყარო, რასაც გთავაზობთ, მიიღეთ რაღაც ისე, როგორც ხედავთ მას, გალახდით, მეტი სილაღე გამოიჩინეთ, მეტი მხიარულება, მეტი პოზიტივი გამოიჩინეთ, გესმით? ნუ ექვემდებარებით და უშუალოდ აი გარეგან რაღაც ნეგატიურ ძალებს, თქვენ ძალიან ადვილად შეიძლება დაემორჩილოთ ნეგატიურ ზეგავლენებს ძალიან, და ამიტომ გირჩევთ თქვენ ეს კარტი, რომ განთავისუფლდეთ, კონდეთ, გამოიჩინეთ თქვენი მეობა და თქვენი სამყარო, შეიცანით მთელი თავისი ხიბლით. თქვენ უფრო განთავისუფლდებით და უფრო ნაკლებად მოიქცევით აი ესეთი საშიშროების ქვეშ, რასაც ცხოვრება სთავაზობს ადამიანს. ხო, აი ასეთი იყო ეს ვარიანტი და მე მინდა აქ კიდევ ერთი რამდენიმე შეკითხვა დავსვა. როგორი პიროვნება ის პიროვნება, ვისთანაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა? ვნახოთ აბა, როგორი პიროვნება ის პიროვნება, ვნახოთ. როგორი? ტრანსფორმაცია. ეს გვაჩვენებს ეს კარტი, რომ ეს პიროვნება თქვენთან არაჩენს თავის ნამდვილ სახეს, გესმით? ნამდვილ სახეს. ის თქვენ მას იცნობთ უფრო სხვა პიროვნებად. სინამდვილეში ის არის უფრო დათრგუნული და სხვა სამყაროს როიტყვენ, აი სხვა სამყარო იმალება ამ პიროვნების მიღმა.
ამიტომ გირჩევთ ჩემო კარგო, რომ უფრო ნათლად და არ იჩქაროთ. აი ამ თქვენი ლაღი მოგცევით, გესმით? აი თქვენი მეტი პოზიტივით, ხო? მეტი პოზიტივით, მეტი როიტყვიან გახსნილობით, აი გულგახსნილობით ეს ადამიანი გამოამჟღავნებს თავის ნამდვილ სახეს. არ გაინტერესებთ როგორია? ეს ადამიანი გამოამჟღავნეს, შეიძლება ითქვას, რომ ეს გაღიზიანდეს კიდევაც თქვენი მხიარულებით და თქვენი გახსნილობით, გესმით? იყავით ბედნიერი მასთან, უფრო ბედნიერად მოაჩვენეთ თავი და ეს ადამიანი უკვე ძალიან მყისიერად გამოაჩენს თავის რეაქციას და იწყებს ან ეჭვიანობას, ან აგრესიას, იმიტომ რომ ის შეწუხდება ამ თქვენი როიტყვიან პოზიტივით. რასაც ცხოვრება გთავაზობთ. თქვენ ხედავთ აქ მხიარულ ახალგაზრდა ქალბატონად, აი ამ ინფორმაციას მაწვდის ეს კარტი, თქვენ ხართ მხიარული, როიტყვიან ცხოვრება გიხარიათ, მაგრამ ეს პიროვნება არის დამძიმებული. დამძიმებული არ ვიცი რისგან, თავისი ცხოვრებისგან ალბათ, მაგრამ ჩვენ ამას არ განვიხილავთ ახლა, ჩვენ საუბარი გვაქვს თქვენზე. ხო და ციტრისი თქმა მინდა კიდევ აი ამ პიროვნებას დიდი გავლენა აქვს თქვენს ცხოვრებაზე. ეს პიროვნება ამ შემთხვევაში არის აი ეს, რომელიც ამ ეტაპზე ბედნიერად გრძნობს თქვენგან თავს, თქვენგან იღებს ის დიდ ენერგიას, დიდ სასიცოცხლო ენერგიას იღებს. და ეს ამ ენერგიას ის მშვენივრად იყენებს. სამაგეროდ ეს ენერგია თქვენ გაკლდებათ. თქვენ გაკლდებათ, რაც თქვენს საქმიანობაზედაც აისახება და თქვენს ჯანმრთელობაზედაც აისახება. ამიტომ მეტად ფრთხილად იყავით. აქ არის აშკარა შეუსაბამობა, ენერგეტიკული შეუსაბამობა ამ ადამიანსა და თქვენს შორის. ხო, აი ესეთი იყო ეს გაშლა. თუმცა კიდევ მინდა აქ დავამატო, რაღაცა მაინტერესებს. როგორ განვითარდება აი ამ წყვილის ურთიერთობა? ძალიან მაინტერესებს, როგორ განვითარდება. ნახოთ აბა, რა განვითარება აქვს ამ ურთიერთობას. რა განვითარება აქვს ამ ურთიერთობას? იცით, ამ ურთიერთობას აი ამ არკანის მიხედვით ვხედავ, რომ წინ მომავალი არ აქვს. არ აქვს. ეს არის მხოლოდ არასერიოზული ურთიერთობა, მხოლოდ გართობის და რაღაცა სილაღის და რაღაც ახალგაზრდული გატაცების ინფორმაციას იძლევა აი ეს კარტი. ხოლო მომავალი მხოლოდ არასერიოზული, როიტყვიან არაპროგნოზირებად, აი არ აქვს მომავალი ამ ურთიერთობას, გესმით? შეიძლება ითქოს ორივეს გადაჩეხავს ეს ურთიერთობა, ორივეს მიიყვანს ძალიან ისეთ არასასურველ მომენტამდე. არასასურველ, მათთვის არასასურველ მომენტამდე მიიყვანს ეს ურთიერთობა. აი ესეთი იყო ეს როიტყვიან ეს გაშლა, რომელიც ესე იგი ასეთ თემაზე გავშალეთ. ჩვენ სერიოზულად ფიქრობთ თქვენზე, ანუ ეს ეხებოდა დაოჯახების თემას. აი ესეთი იყო ეს მეორე ვიდეო და რაც ეხებოდა დაოჯახების თემას, მეორე ვარიანტი. დააკომენტარეთ ვიდეო, ჩემოკარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი. ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჭირთ პირდაპირი ჩართვები, აგრეთვე საჯარო გაშლები. და აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, პერსონალურად. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.